ვიდეოლაივში მინდა რომ დღეს ვილაპარაკო საკმაოდ მნიშვნელოვან თემაზე, რაც საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში ხდება. თქვენ მოდით ახლა რა პირდაპირ გადავალ საკითხზე, რა თემა მინდა გავარჩიო. ამიტომ მოგვიანებით ჩამომიერთება დანარჩენი და გაიგებს რაშია საქმე. ის ფაქტი, რაც მოხდა, ნათლად წარმოაჩენს დღეს საქართველოში დამყაყებულ პოლიტიკურ მდგომარეობას და საერთოდ რა სიტუაცია ტრიალებს და როგორია დღევანდელი ხელისუფლების შეხედულება, ზოგადად საქართველოს მოსახლეობის ცნობიერებაზე და ჩვენს ყოფაზე. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ არსებობს ესეთი ხორცმეტი წარმონაქმნი, ვინმე იაგო ხვიჩია, რომელიც თავს პარლამენტარს უძახის და ნუ ივანიშვილის წყალობით ეს თოჯინა, მისი თოჯინა, ოპოზიციური თოჯინა, რომელიც განცხადებულად ამბობს იმას, რომ მომხრე არის ქვეყანაში სიძვის და კანონების, საქართველოს მოქალაქეების, ახალგაზრდა მოქალაქეების პასუხისმგებლობისგან განეიტრალებას ახდენს, რომ ამბობს, რომ თურმე შეიარაღებულ ძალებში ახალგაზრდებმა არ უნდა იმსახუროს და სამშობლოს დაცვა არ უნდა იყოს პრიორიტეტი მათთვის და კიდე ბევრ იდიოტობებს ამბობს. ამასთან, ამის გამოკლებით ის კიდე აცხადებს, რომ თურმე მნიშვნელოვანი საკითხი არის ძალიან, რომ აი ეს წამალთან მიმართებაში მოხდეს ლიბერალიზაცია კანონის. Ну, სერიოზული ხორცმეტი არის ჩვენი საზოგადოებისთვის. მე ვიტყვი, რომ ეს არის ჩვეულებრივი მტერი ჩვენი საზოგადოებისთვის, მაგრამ ვინ მფარველობს ამას, როგორ მფარველობს, ვინ იყენებს ამას, ეგ კიდე ახლა განხილვის საგნად მინდა ვაქციო. ერთი წუთით მე მინდა რომ ჩავხტო გრანტი კალათება, მინდა ჩავხტო და მოკლედ რა შეეცით საქმე, სულ რამოდენიმე დღის წინ აი ეს ნაძირალა სცემეს და ყველაზე დიდი უბედურება რაც არის, ხო, რაც მინდა აღვნიშნო, გახლავთ ის, რომ აი გამოდის და ლაპარაკობს ტელევიზიით, რომ თითქოს ის სასამართლოში არ წავა, თითქოს ის ისეთი მაგარი ბიჭია, რომ ვიღაცას ხელით გალახავს. პარლამენტარი საქართველოს საკანონმდებლო ორგანოს წევრი პირველი ემიჯნება საბართლებრივ ნაბიჯებს. მაგრამ ეხლა რა არის წი რამ მიგვიყვანა აქამდე ჩვენ თვითონ ერი, რომ უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოს წევრს ასეთი დამოკიდებულება აქვს, ნიჰილისტური, არაფრის მქმნელი და არაფრის მთქმელი. რა მაგალითია ეს საზოგადოებისთვის და ზოგადად რასთან აქვს საქმე, სად არის პოპულიზმი, მინდა გავარჩიო და სად არის თვითონ ზოგადად სახელმწიფოებრივი მიდგომა და რა ხდება, რა ხდება. ივანიშვილმა ყველაფრის თავი და თავი არის ივანიშვილი. ივანიშვილმა შექმნა თოჯინები. მათ შორის მოგეხსენებათ, როგორ თოჯინები შექმნა, ძალაუფლების დასაკავებლად გარკვეული პარიტეტია საჭირო, რომ ლეგენდები მოყვეს და ზღაპრები დემოკრატიაზე და ნუ ამ კონტექსტში საჭირო იყო იაგო ხვიჩიას პერსონა შექმნილიყო და ნუ გამოარჩია ესენი, ნაცმოძრაობას მიაყენა ამითი დარტყმა თავის დროზე ივანიშვილმა და პლუს ამას გამოიყვანა თოჯინად მანიპულატორად. რა შეიძლებოდა ამ კაცისგან შექმნილიყო საზოგადოებრივ აზრზე ზეგავლენისა და რაღაცა იმის მოსახდენად, მანიპულაციების მოსახდენად, ხო? შეუქმნა გადაცემა. ჯერ ვერ გაიგებ, ეს ჟურნალისტია, პარლამენტარია, ვინ არის ზოგადად, რა წარმონაქმნია. მხოლოდ და მხოლოდ ასეთ როლში შესვლას ხელს მოაწერს ნაძირლები. ნაძირლები ჯერ ერთი, ვინც არ უნდა იყოს, ვინც არ უნდა იყოს მოღალატე, იქნება ეს ნაცმოძრაობის წევრი თუ ქართული ოცნების წევრი თუ ვინც არ უნდა იყოს, მოღალატეს სახელი არ შეცვლია, არ შეცვლია, რაც ქრისტე გაყიდა იუდა მისნერე. მოღალატეს ქვია იუდა გამყიდველი, ყველგან იდევნება ესეთი კაცი. ამით მე იმას ვამბობ, რომ ნაცები კარგები და სწორები არიან. უბრალოდ როგორც თვითონ მეთოდები და მოქმედებდნენ, ხო, იმ საშოში რა, ნაცმოძრაობის საშოში წარმოქმნილი არსება ჩვეულებრივ გახდა ბიძინა ივანიშვილის თოჯინა. და აი ამ თოჯინით, ზუსტად აი ამ თოჯინით
ბიძინა ივანიშვილმა დაიწყო დაკომპრომატება და გავრცელება საპატრიარქოს მიმართულებით თავისი გეგმების, სამოქალაქო საზოგადოების მიმართ, თავისი გეგმების პუტჩისტების მიმართ, საკუთარი გეგმების და ეს როგორ იწყება, იცი? როგორ იწყება, იცი? ბიძინა ივანიშვილის მიდგომები გამოიყვანს აგერ ხვიჩიას, აგერ იმედის ტელევიზია ყავს, აგერ ვიღაცა ყავს და დაიწყებს რა მოქმედება. დღეს საქართველოში არის სული აღება საპატრიარქო იბრძვის ხელისუფლებისთვის, ხელისუფლება იბრძვის ტოტალური ძალაუფლებისთვის, ნაცმოძრაობა იბრძვის ხელისუფლებისთვის და დანარჩენი პარტიები იბრძვის თვითგადარჩენისთვის. ანუ პოლიტიკურ ზეგანზეტივისთვის. და რა ხდება? ხდება ის, რომ დღეს საპატრიარქოში ეგენი უმრავლესობა, რა თქმა უნდა, მათი იღებენ დავალებებს რუსეთის ფედერაციიდან. Ну, არის ახლა სასიხარულო ფაქტია თუ გულსატკენი ფაქტია ჩვენი ისტორია და ამას ვერ გავეხცევით ვერსად, რომ თავის დროზე საქართველოსი სერიოზული ფეხი ქონდა ამ უცხებებს, საბჭოთა კაგების უცხებებს და რა თქმა უნდა, იმან დაიტოვა თავის ნომენკლატურა. იქ და დღეს манипуляციას ახდენს, ამიტომ ამით როდესაც ხელისუფლებაში რაღაცა არასწორად მოხდება, ყოველთვის ხდება საპატრიარქოდან ან გამიჯუნა ამ პროცესების, რაც რუსული ინტერესების აწინააღმდეგოდ ხდება, ან დაპირისპირება ამ ყველაფერს, ამიტომ იქ რაღაცა ეს ფაქტი ვერ შეჭამდნენ, ვერ გაიყვეს და დაიწყეს დემონსტრირება საკუთარი ძალაუფლების და ძალის. ამიტომ ივანიშვილმა გადაწყვიტა, რომ შეახსენოს იქ ილია მეორეს რეალობაში ისტორია, ქვეყნის ისტორია ბჭყალებში, ეგრეს წოდებული ისტორია, ვინა, როგორ არანაირად არის და ასე შემდეგ და მოიყვანეს აგერ ხუჩიას ეთერში და დასვეს ქრისტეფოლე წამალაიძე, რომელიც ზუიად გამსახურდეს ანამებრძოლი იყო, მის სასულიერო ვითარებაშიც იჯდა, მის მოძღვარიც იყო სხვადასხვაგვარად ზუიად გამსახურდიას გარკვეული პერიოდი და გარკვეული ისტორიის მატარებელი ადამიანი ნამდვილად არის. ეხლა რა არის, იცით, თუ ვინმეს გონია, რომ იაგო ხვიჩია არის ის პიროვნება, რომელსაც შეუძლია საქართველოს ისტორიაზე ილაპარაკოს, მის დაბადებაზე ილაპარაკოს, მის ყოფაზე ილაპარაკოს, მის მომავალზე ილაპარაკოს, ის უკვე ჩადებულია სერიოზულ პრობლემაში და ის უკვე ზის სერიოზულ პრობლემაში, მაგრამ ფაქტი ხო სახეზია რა? ქრისტეფორე წამალაიძეს რო არ ილაპარაკა საპატრიარქოზე, რანი იყვნენ ესენი, რას ჩადიოდნენ? ანუ პიდარასტია, გარყვნილება, მამაძაღლება, მოკრთამვა, კვლელობის ორგანიზება თავისთავად რა, ქრისტე ბორე წამალაიძეს რო არ ელაპარაკა, ეს არ ვიცოდით რა, სიანიდი მაგათმა არ მოხარშეს საპატრიარქოში? რა, საპატრიარქო არ ითვისებს საზოგადოების თანხებს და არ ჭამს და მილიონერები არ გახდნენ, ჯიპებით არ დადიან და გაღატაკებულ მოსახლეობაში სხვაფენადრო წარმოიქმნენ საერთოდ და არც ერთ ნაბიჯზე არ უდგანან ერს? 2,800,000 კაცია ქვეყნიდან განდევნილი და მხოლოდ ესენი გრძნობენ იქ თავ კარგად რა. ნუ ამაზე ახლა დეტალურად ამის ყველაფრის ჩაღრმავება იქნება სერიოზული ჩიქში შეყვანა ამ საუბრის, იმიტომ მე დღეს არ მსურს მაგას საეკლესიო პოლიტიკაზე ვილაპარაკო, საეკლესიო ნაკლებად საპატრიარქო პოლიტიკაზე ვილაპარაკო, მაგრამ ქრისტე ბორე წამალაიძე ამ იდიოტის ეთერში ილაპარაკა ჩვეულებრივი ფაქტებით, ვინ პედერასტიისთვის იყო დაჭერილი საბჭოთა კავშირის დროს, როგორი იყო საბჭოთა კავშირის მოდგომა, როგორი იყო საბჭოთა პოლიტიკა, საერთოდ რელიგიური საბჭოები როგორი იქნებოდა, რომელიც იყო კაგებესთან ასოცირებული ჩვეულებრივი ორგანიზაციები და მათ შორის კაგებეს ესეთი ორგანიზაციები არ ყავდა მხოლოდ და მხოლოდ მართლმადიდებლურ რელიგიაში. იქ მუსულმანურ მმართველობაზე მუსულმანურ ქვეყნებში კიდე თავისი წარმომადგენლები ყავდა და ისინი აჯამებდნენ თავიანთ ინტერესს საბჭოთა კაგების პოლიტიკის მიხედვით, რაც აწყობდა იმ შემთხვევაში იმ გეოპოლიტიკურ სამწყსოს. და ილაპარაკა ქრისტე ბორე წამალაიძემ ამ გარყვნილებებზე რა და მიდგომაზე, რა თქმა უნდა, პირველი პირის ეკლესიის პირველი პირის მიდგომებზე და როგორ აღმოჩნდა განკვეთილი, როგორ აღმოჩნდა განრიდებული ამ პროცესებიდან და ასე შემდეგ ილაპარაკა აგენტურაზე. და ნუ არავის არ უნდა უკვირდეს, რომ საბჭოთა კავშირს ყველაზე ძლიერი სადაზვერო სამსახური რაც ყავდა, ნუ ლაპარაკობ ამას, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ყოველი ჩვენი ყოფა არის ესა ჩვენი ყოფა, ის ნომენკლატურა რომელიც გადმოვიდა დარჩა, ეს არსად არ წასულა, ხო? ის ჩვეულებრივ მოდის და მოდის დღემდე და გვტკენს, ის ჩვენ ყველას გვტკენს, იმიტომ რომ დღეს ეგრეთ წოდებული საპატრიარქოს პოლიტიკის გამო
აი ეს ნაძირლები, ნაცები და მასთან აფილირებული ძალები ჩვეულებრივ დისკრედიტაციას უკეთებენ ცდელობა აქვთ ეკლესიის და მორწმუნეების და ქართველიერის სულიერი მწამსის დისკრიმინაციის და დისკრედიტაციის. და სწორედ ეს იწვევს ამას, ასეთი თვალში საცემი გადაგვარებები. ამიტომ ნუ შეახსენა ამითი ახლა ილია მეორეს და მის გარემოცვას, რომ თქვენ ეს ახართ. ივანიშვილმა გააკეთა ეს ჩერეს ხუჩიას ენით. და ნუ ყველამ კარგად იცით, კაცი რომელიც წამებულა დაღესულა ქვეყნის პირველი პრეზიდენტი საქართველოსთვის, ივანიშვილს, მისი უფროსი შვილი გოგო გამსახურდია დანიშნული ყავს ახლა საჯარო ბიბლიოთეკის დირექტორად. მე არანაირი საწინააღმდეგო არ მაქვს ამ ფაქტთან, იმიტომ რომ პირდაპირ ვიტყვი, გოგო გამსახურდიაზე სუფთა კაცი იქ არმისულა საქართველოს დაარსების დღიდან, სახელმწიფოებრიობის მოპოვების დღიდან. ეს უნდა ითქვას, ეს უნდა ვილაპარაკოთ, ახლა ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, მაგრამ ფაქტია რა. მანამდე გოგა გამომსახურდია, სანამ მივიდოდა იქ მეტრაგეების და პროჭების მეტი არავინ არიჭდა იმაში, რა ქვია, ბიბლიოთეკაში. მაგრამ ივანიშვილის პოლიტიკა ასეთია, ერთი ძმა დანიშნა თანამდებობაზე იქ და მეორე ძმა დაინოვა, ცოტნე გამსახურდია. ცოტნე გამსახურდიას მიმართებაში რაც არის მომხდარი, ეს არის ბიძინა ივანიშვილის პასუხისმგებლობა, რთულია გაირკვევა ეს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ცოტნე იყო ისეთი კაცი, რომელიც მამამისის სულის პატრონი იყო, მისი იდეების მიმდევარი ბოლომდე, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივ დისიდენტური ცხოვრებით მაცხოვრებელი კაცი იყო და ის არ ეგუებოდა, რა თქმა უნდა, ამ ოლიგარქიულ სისაზიზღეს და ურტყამდა ამ ხელისუფლებას რა და საზოგადოებასთან იყო ახლოს, იმიტომ არავის არ ჭირდებოდა ესეთი ადამიანი პრეზიდენტის შვილი დისიდენტური სისხლით და ნუ ჩაძირეს რა, დაინვალიდეს და გამოიყვანეს მდგომარეობიდან. ეს გააკეთა ბიძინა ივანიშვილმა. ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა ის, რომ ერთი ძმა იქ დანიშნა, ერთი ძმა დაინვალიდა, მოთამაშეები აკუზით, წამალაიძე იქ დაუჯინა ეთერში, ელაპარაკება ხუჩიას და წამალაიძის ენით საპატრიარქოს, საპატრიარქოში კიდე სისაზიზღეები ხდება. მე მინდა გითხრათ, სათითაოდ მინდა გითხრათ, რაც მოყვა ამ ფაქტებს. გამოვიდა ხუჩია და ახლობით ამ ეთერიდან ერთი კვირაც არ არის გასული და ნუ გალახული, ну პირდაპირ გეტყვი ჩაპიზდული, აი ამ ათენაზე გეტყვით, გასაზიზღრებული, იქ რაღაც კონფერენციებს მართავს გრიგოლიების ეთერში ზის და ყველაზე მეტი მიუღებელი რაც არის, თავი გამოყავს ერნესტო ჩეგევარად და თავი გამოყავს მაგარ მუჟიკ ბიჭად, რომელმაც თურმე 90-იანებში იცოცხლა და იცხოვრა და თურმე საკუთარი ხელით იცავდა თავის კაცობას და თავის რომელი კაცობის დამცველია ეს გამოყლებული ივანიშვილის ხურდაში გაყიდული ნაბოზვარი. ნაბოზვარი. აი ძალიან რთულია ახლა აქ სხვა ეპითეტები მონახო, როცა უყურებ კუკლას, შემოკდებულ კუკლას და ეს კუკლა ადგება და იმას გმირად გისაღებს, თავს და გელაპარაკება, რომ ესეთი ვაშკაცი ბიჭია და ლეგენდა დაიდგა, როგორ ვიცით, რომ თითქოს იქ ჯარის თემაზე იყო ვიღაცა მისული, რომლის ძმაც გაამგზავრა მერე ამერიკაში და თურმე აი ამ ჯარის თემის გამო შეწუხებულა ვიღაცა და ხელი მოურტყია იმაზე, რა ქვია, იაგო ხუჩიაზე. მე გეტყვით, თქვენ რაში არის სინამდვილეში საქმე, ჯარის თემის პრობლემა, რომ ჯარ საერთოდ ძირს უთხრიან საქართველოს უსაფრთხოებას, ეს ცალკე პრობლემა არის. ხელისუფლება ამას აკეთებდა, რა თქმა უნდა, შეთანხმებით ნაციონალურ მოძრაობის ამ მომხრე ძალასთან, პროაქტიულ ძალასთან. ზუსტად ეს იაგო ხვიჩია იყო ბატონებო, რომელიც უშიშროებასთან ფულს ყოფდა ეგრეთ წოდებული გირჩის თავისუფლების რაღაცა საფარქვეში მიღებული ორგანიზაციით და ახლა აპირებენ, რომ ეს ფაქტი გადამალონ, რომ თითქოს სინამდვილეში რა მოხდა, იცით, საპატრიარქომ განახორციელა თავისი ჩვეულებრივი აქცია, ძალადობრივი აქცია და ნუ იმის გულისთვის, რაც ალაპარაკა ხუჩიამ წამალაიძეს, გაარტყეს ხელი, მოუტყნეს დედისტრაკი. საქართველოში ასეთი უბედური რაღაცა გჭირს რა, თან მიმდევრობითი პასუხისმგებლობა, როგორ გება, იცი, ივანიშვილი იყენებს იაგო ხვიჩიას, საპატრიარქო იყენებს ლევან ვასაძეს, იაგო ხვიჩია იყენებს წამალაიძის სიმართლეს სალაპარაკოდ და ეს ყველას იყენებს, ყველას ხოცავს და საბოლოო ჯამში ქვეყანას არაფერი არ ადგება, იმიტომ რომ ქვეყნის ქვეყანასთან მიმართებაში გაღებული სიმართლე არ არის ეს.
ქვეყანასთან მიმართებაში გაკეთებული სიმართლე არ არის ეს. ეს არის პირადი ინტერესებისთვის ინტრიგნულად გამჟღავნებული ნაძირლული რაღაც ის რა ქვია არაფლის მომცემი აქცია უშიშვლობაში დაგეგმილი შოულებრივი აქცია რომელსაც შემოკარგებო გულახდილად გეტყვით რა არანაირი შედეგი არ მოყვება გარდა იმისა რომ დაიწყება საზოგადოებაში ერთმანეთის დაჭმა და ერთმანეთის ავტორიტეტის დაწევა მე რა მინდა ეხა რო ვთქვა რა გამოდის ხუჭია და ლაპარაკობს რომ მე არ ვენდობი რუსისა სამართლოს კი ბატონო ну ам ам идеяში მე ხუჭიას აბსოლუტურად ვეთანხმები მაგრამ რა არის იცით იმდენად ცუდად დადგმული სპექტაკლია ისიც კი არ უნდა აღიაროს რომ იმის გამო რაშიც ფული აიღო ხუჭია ის მოხვედრილი ხელი ალალია მისთვის და ფულს ეს იღებს ჩვეულებრივ ბიძინაევანიშვილიდან არანაირი თქვენ ახლა გეგულებათ საქართველოსი კაცი რომელიც იაგო ხუჭიას ინტერესებს მიყვება წარმოუდგენელია ხალხო ეს არის ჩვეულებრივი ნაძირალა რომელიც ხუთ სიტყვაში ამბობს ოთხ სიტყვას თავისი პოლიტიკური იდეის თვითლიკვიდაციისკენ ჩვეულებრივი კაცი არის პარლამენტის წევრი და ამბობს იმას რომ არა მე სასამართლოში არ უჩივრი მოლუსიძე სასამართლოა იქ მე თვითონ ვიზალადებ მე თვითონ გავლახავ მე თვითონ გავუსწორდები მე 90-იანებში ნაცხოვრები კაცი აი ესა პუტჩიზმის პუტჩიზმის შედეგი, ესა პუტჩიზმის შვილები. მე კიდე ერთხელ ვიტყვი, რომ სახელმწიფო თუ გინდა ბიძია გქონდეს, თუ გინდა რომ არსებობდეთ შემდგარ რაღაც საზოგადოებად, ხო? არავის არ აქვს ძალადობის განხორციელების უფლება, იქნება ეს ხუჭიას მიმართ თუ ხუჭიას განდაწყებული ძალადობა. ძალის გამოყენების ლეგალური ავტორიზაცია აქვს მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფოს. წესიერ საზოგადოებაში ძალის გამოყენების უფლება უნდა კონდეს სახელმწიფოს. სად არის სახელმწიფო? ხუჭია სასამართლოში არ მივა და არ მისცემს ჩვენებას. მე ვეთანხმები, თუ არ მივა და არ მისცემს ჩვენებას. აი ეს სრული ფარსია, რომ თურმე მას რო ხელი გაარტყეს, ვიღაცის მომავლის დამარხვა არ უნდა, იმიტომ რომ ხუჭია იმნარი კაცია, თავის ტყავიანად შეჭამს ნებისმიერ საკუთარი მიზნების გულისთვის. სხვანაირად ეს რო ასეთი არ ყოფილიყო, იქ თანამდებობაზე ვერ იქნებოდა, პარლამენტში ვერ მივიდოდა. პარლამენტის წევრად კი არა, უშიშროება პარლამენტში არ შეგიშვებს საკომიტეტო სხდომაზე, თუ შენ სიმართლის ლაპარაკი გინდა. ერთხელ შეიძლება ორჯერ შეიძლება, მესამედ ვეღარ შეიძლება, უბრალოდ შენ არჩენზე არ დაუშვები საჭურს და ვერ მოხვდები იქ. როგორ გაიარა ხუჭია ესეთი პოლიტიკური გზა ივანიშვილის საცვალში, რომ იგზის და დღეს ამის დემონსტრირებას აკეთებს. და ყველაზე დიდი პრობლემა კიდე რა არის, იცი? საპატრიარქო, რომელიც აბსოლუტურად გამიჯნულია ქრისტეს იდეას და მორალს და ძალადობრივი აქტებით გამოირჩევა. ჩვეულებრივ ტერორიზმია, ეხლა ესენი რასაც აკეთებენ, მნიშვნელობა არა აქვს ამას. ქრისტიანურ მორალში ვიღაცის ცემა, ვიღაცის განადგურება, ვიღაცის გალახვა, თუნდაც ძირისწამება იყოს ეს, ხო? არ მოსულა, არ არის ეს ცოდვად ითვლება, ვიღაცაზე ხელის აწევა. ან მე ვამბობ, ან თამამად ვაცხადებ იმას, რომ მე გამივლია ეს ეტაპები, მე ყოფილვარ ფიზიკური ძალადობის მსხვერპლიც, ჩემ ქვეყანაში სიმართლის მსხვერპლიც და კი, რა თქმა უნდა, ჩემ საქმეში ტრიალებდნენ საპატრიარქოს წარმომადგენლები, ბრძოლები მიგვარებდნენ საქმეს, მე უნდა შემეტანა სახელმწიფოში საჩივარი ამის გამო თუ არ უნდა შემეტანა და მორგოშიები და ვინ არის ფენა ყველაფერში ჩაძირულები, რომ ოღონ ეს არ უნდა გამეკეთებია. ტომარაძე ჩვეულებრივ სამსახურის უფროსის ის რო არის რა ქვია ჯაღმაიძე იმისი ბოზია ანალოგიური მის საცვალში ცხოვრობს მორგოშიაც და ეს პატარა ოლიგარქები პატარა ვირთხები რომლებსაც ელემენტარული ფული ჩაუდგეს ჯიბეში და პოლიტიკური პარტიები შეაქმნევიეს და ვითომ ოპოზიციური სიტყვით გამოდიან სინამდვილეში არიან ჩვეულებრივი ხელისუფლების დაქირავებული მეძავები და დღეს აი ეს ხუჭია რომ გამორბის და ლაპარაკობს იმას რომ აი ასე ვიზამ ისე ვიზამ ეს არის კიდევ ერთხელ ნათელი მაგალითი იმის რომ სახელმწიფოში არის ტერორისტული პოლიტიკა როგორ კაცო პარლამენტის წევრი ხარ ჟურნალისტი ხარ ტელეწამყვანი ხარ საზოგადოებასთან ურთიერთობ და
ხელი მოგარტყეს თუ მოგხვდა და გამოდიხარ და აცხადებ, რომ იცი რა, მე ახლა კი მომხვდა ეს აქ, მაგრამ ჩემთან ოფისში მუჭი ყველას ტკივა, იმიტომ ჩვენც მაგრად გავნახეთ ისინი. შენ პოლიტიკას რო აწარმოებ, კაცი რო გქვია და პარლამენტის წევრი ხარ, შენ გაქვს პასუხისმგებლობა შენ საზოგადოებრივ ქცევაზე. შენ საზოგადოებრივ ქცევაზე. მე ახლა ილიას 1000 წელი ვერ შევადრებ ამ ნაბიჭებს, მაგრამ როგორ მოიქცა ილიას მეუღლე, როგორ მოიქცეოდა თვითონ ილია? ხელის დამრტყმელებთან მიმართებაში კი ვის წვია ესოლა ილიას? აი რისი მორალი უნდა გქონდეს ჩვენ? ამათ რო შეეკითხო, ილია ლიბერალი იყო. და ილიას პოლიტიკის საფუძვლებზე ცხოვრობენ ესენი. და გუშინ გვინკიცებდა, რომ აი არა იცი რა, მაგრად გალახავს და დამიჯერეთ რა, იაგო ხუჩი არ არის ის კაცი, რომ ვინმეს მოერიოს. ეს ფაქტი სახეზე არის. თორ იაგო ხუჩიას რო შეძლებოდა ვინმეზე ხელის გარტყმა და ვინმეს დაჩაგვრა და მორევა, დღეს ამ მდგომარეობაში არ იქნებოდა. ჩვეულებრივ სიტყვით მეომარია პოლიტიკური პროაქტივისტი ბიძინა ივანიშვილი, საცვალოკია გამოსული აქ და ტლიკინებს იმას, რომ ამას გააკეთებს და იმას გა, ესა პრობლემა. რომ იაგო ხუჩია ლაპარაკობს პარლამენტის წევრის სახელით, უმაღლესი საკანონმდებლო ინსტიტუციის წევრის სახელით, და ესაა პრობლემა თუ არა? ის კი არ არის პრობლემა, რომ იაგო ხუჩი ახლეა. ეგ ყველა მიცის იაგო ხუჩია ვინც არის. პრობლემა ის არის, რომ ის არის სახელმწიფოს და უმაღლესი ეშელონის საზოგადოების წევრი. ეს არის პრობლემა, ამაში მდგომარეობს. გააკეთა პარლამენტარმა ის განცხადება, ხო, მე ვიძალადებ. რეაქცია სახელმწიფო უწყებებს, პოლიციას არა აქვს. ჩვეულებრივ რა გახდა, იცი, სახელმწიფოში ძალადობა გახდა. ჩვეულებრივ მოსული პონტი ოღონ გააჩნია შენ თანამდებობას, თორე მალე ისე იქნება, შეიძლება ფული გადაიხადო და ვინც გინდა ის მოკლა ქვეყანაში კაც. მე ხა როგორ უნდა მოქცეულიყავ? მე არ ვიყავ პარლამენტის წევრი, გულახდილად გეტყვით რა. პარლამენტში რაღაცას დომებზე ვიღებდი მონაწილეობას მანამდე, სანამ უშიშროება მარჩა მიკეთა იქაობის კარიტორი. მე რო თავზე დამესხნე, ამდვილად გეუბნებით თქვენ, მე მქონდა იმის შესაძლებლობაც, როგორც მაშინვე და ასევე მისმერე, მე ამ ნაზირლებისთვის პასუხი გამეცა. თავი რატო შევიკავე? იცი, თავი შევიკავე იმიტომ, რომ ის საქმე, რასაც მიემსახურებოდი, არ მომხდარიყო მისი დისკრედიტაცია, იმიტომ ეს იყო სახელმწიფოებრივი საქმე. ვიღაცის კორუფციაში მხილება, ვიღაცის ნეპოტიზმში მხილება, ვიღაცის პროტექციაში მხილება, ამათი წოდების, ბიძაშვილების, ნათესავების, ახლობლების, რა ვიცი, ყველას, სადაც ვულპებით, რაც გჭირს, ხო? და ეს რო ამის საქმე დისკრედიტაცია არ მომხდარიყო, რომ ვიღაცას არ ეთქვა ეს მოძალადე, ეს შურის მაძიებელი, ეს ხულიგანი, ეს დარტყმა ჩემ თავზე ავიღე. ავიღე. როგორ შევირიგე კიდე სხვა საქმეა, მაგრამ მე ფიზიკური ეკვივალენტით არ დავაბრუნე პასუხი. და ეს პარლამენტის წევრია, ეს დედამოწმული და გამოსული იმას იცახის გალახული, ჩაპიზდული. იცი რა, მე ეს არისო უშიშროების ჩასაფრება, ეს არისო საპატრიარქოს გამოგზავნილი პირი. არა, ეს უბრალოდ გამოყლებული ტიპი იყო, რომელმაც მე ხელი დამარტყა. აი ეს ვითომ ქუჩაში დგანან რა. მე არ ვიცი რა, ხუჩია 90-იანებში და 80-იანებში როგორი იყო საერთოდ იმ სამყაროსთან, რასაც ქვედა ეშელონის საზოგადოება ქვია, მაგრამ მე 90-იან წლებში ნამდვილად გავიზარდე ისეთ სივრცეში, ქუთაისში, სადაც იყო რა ეს დაპირისპირებები. ძიმე დაპირისპირებები სადაც იყო. და იაგო ხუჩია იმ საზოგადოებაში გულახდილად გეტყვით, რომ ერთი საათი ვერ იცხოვრებდა თავისი მორალით და ფიზიკური თუ გონებრივი თუ კაცობრივი შესაძლებლობებით. არ არის ხუჩია ის კაცი, რომ 90-იანი წლების საზოგადოება ისე დააკნინოს. რო ეს ხელი საკვრით ილაპარაკოს მასზე. და გამოდის ახლა ვითომ ის მყავდეს, რა ქვია, კუბის რევოლუციური ლიდერები რო იყვნენ და უტევდნენ ასე ხელისუფლებას და მე ამას ვიზამ და მე იმას ვიზამ და კომენდანტე და რა. სირობა ეს მაგარი რა. ამის მიღება, ამის გაправება იმაზე მეტი კრიმინალია, რაც ხუჩიას ჩაცხეს სახეში და გადახეს იქ რა.
შენ თუ პარლამენტის წევრი ხარ, უნდა გამოხვიდე და უნდა თქვა, რომ მოხდა არასწორი დამოკიდებულება, ვითხოვ ამის გამოძიებას, რატო იყო, მაგრამ რას მოითხოვს? ივანიშვილის ტრაქში მაცხოვრებელი გნიდა. ჯერ ბიჭო კაცი რო იმას მოაწერ ხელს, რა ქვია, წარო და იტყვი რო ქვეყანაში ბოზობა დავაკარგოთ. კაცი რო იმას მოაწერ ხელს, რომ წამალი გავხადოთ მისაღები და ამას დაარქვევ ნოვატორულ გეგმებს, ხო? და პოლიტიკოს დაგიძახები. შენ ჯერ მართლა ბიძინა ივანიშვილის სულ ეი დედამოწყა რო შენ უფლება მოგცა. პოლიტიკოსად იწოდებოდე შენ შეიძლება შენ. და მე მეორე იმისი, ვინც შენ ტელევიზიას და ეთერებს გაძლევს რო საზოგადოებასთან იურთი ერთობო. აი ესეთი იმითი კეთქვა, ბოდიში ვიხდი, აქამდე დრო არ მქონია მაგისი, არ მქონია მაგის სიტუაციაზე რო ანალიზი გამეკეთები. უბრალოდ მე რა არიცი ამ შემთხვევაში მე ვლაპარაკობ იმას, საით მივდივართ, საით მივეკანებით. და მივეკანებით აბსოლუტურად არასწორად, იმიტომ რომ იაგო ხუჩია გავიგეთ ვინ არის, მაგრამ საპატრიარქო რომელიც იქედან დგას. ზადარი შურის ძიებით ახსავსე ვიღაცას ხელი დაარტყას იმისთვის, რომ მისი ღერსება დაიწოს. ქრისტე ასე იქცეოდა? ბიჭო, თუ გირტყამენო, თუ გდევნიანო, თუ განადგურებენო, თუ გამცირებენო, ნეტარი ხარო, შენ უფალი გეუბნებოდა. საპატრიარქოში რაღაცა ეს მორალი არ იძებნება დღეს. საპატრიარქოში იძებნება დღეს ყანდურიზმის მორალი, ვიღაცაზე შეტევა, ვიღაცაზე ხელის დარტყმა, ვიღაცაზე სულში გადაფურთხება. და ფაქტით სახეზია აგეს ადამიანზე მივედით, არა ერი, არა სახელმწიფო, არა საპატრიარქო, არა სულიერი მდგომარეობა, არა საზოგადოება. და ნული. ნული სახელმწიფოში წესრიგი. აბა ბიჭო, მოქალაქემ როგორ უნდა იფიქროს? ჩვეულებრივმა მოქალაქემ, რომელიც არც პარლამენტის წევრი არ არის, არც ძალოვანი უწყებების წევრი არ არის, აბა როგორ უნდა იფიქროს? ანუ ნებისმიერ შეუძლია მივიდეს და ცემოს იარაღი ესრულოს, თუ პარლამენტის წევრს თუ ასე ექცევიან, ხო? ასე დაალილავონ, დაალურჯონ, იძალადონ და სახელმწიფო დუმს. ამიგე? მე ყველა მხარეს ვლაპარაკობ ამას რა. ყველა მხარეს უთითებ. როგორ უნდა იფიქროს ჩვეულებრივმა მოქალაქემ ამაზე? ჩვეულებრივმა მოქალაქემ როგორ უნდა იფიქროს ამაზე? მე გეტყვით, რომ არსებობს სერიოზული ნიჰილიზმი არსებობს და ამ ნიჰილიზმს საზოგადოებაში ვერავინ ვერ უშველის, თუ არ მოხდება სერიოზული რადიკალური ცვლილებები. მე მომხრე ვარ, რომ ერთხელ და სამუდამოდ ეს ეგრეთ წოდებული ოპოზიციური ელიტა, სახელისუფლებო წარმონაქმნი, როგორც არის ივანიშვილი თავისი ოლიგარქიული გავლენებით, ხო? და ავტოკრატიული მემართულებით, რომ თავიდან ბოლომდე შეიცვალოს რა. თავიდან ბოლომდე ბრუტალური გზით შეიცვალოს. ქვეყანაში უნდა მოხდეს სასამართლო რეფორმის, ეკონომიკური რეფორმის, პოლიტიკური რეფორმის, ერთხელ და სამუდამოდ რევოლუციური გზით დასრულება. წარმოუდგენელია, ერმა იაროს ასეთი ლიკვიდაციური გზით, თვით ლიკვიდაციური გზით რო ასე იაროს რა. აგერ ერთი ბატონი წერს, რომ დათო ცოტნე გამსახურდია ცემეს, თუ როგორ დააინვალიდეს. როგორ დააინვალიდეს და იმ პუტჩისტებმა, რომლებმაც სვიად გამსახურდიას მოუწყეს გადატრიალება და შემდეგ დახვრიტეს ეს ადამიანი, სვიად გამსახურდია თუ ვინმეს გონია, რომ თავის სიკვდილით მოკვდა, ან სვიად გამსახურდია ეს კაცი იყო, რომ თავში ტყვია აიღო და მიიხალა, ვაი თქვენს პატრონს. სვიად გამსახურდია, ჩვეულებრივი მსხვერპლია პატრიოტიზმის ქვეყანაში. და ნუ რა თქმა უნდა, როგორც ახსენე, უშიშროებას, ახლა ვინც არის მოსული ჩვეულებრივ ხელისუფლებაში, ესენი არიან კაგბ-ს ერთ-ერთი ათდელის ეს ნაბიჭვრები რა. არაცხოთ, რა თქმა უნდა, ესეთი კაცი და გამოიყვანეს წყობრიდან ეგრეთ წოდებული სიუჟეტები და თეატრები და დამგარან იქ და სიმართლეს მალავე. არ დაიმარლება ეს სიმართლე. ბევრი მტრები ყავდა ამ კაცს და მოიშორეს და ივანიშვილმა მერე ვითომ მისი მკურნალობის თანხები გადაიხადა და მადლობა ბიძინას იქ მეორე მესამე ძმა უძახის და ეფერება ამას და უშიშროება ჩარეული კიდე არ მინდა ვილაპარაკო ვიღაცის ოჯახში, მნიშვნელობა არ აქვს პრეზიდენტი ეს ოჯახი იყო თუ ვისი ოჯახი იყო, მაგრამ ძალიან
რთულია საზოგადოებისთვის მიიღოს ასეთი დაშლილი სიმართლე, როცა ერთადერთი სიმართლე არსებობს მარტო ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკური მახინაციის სათავეში და მისი თეატრალური წარმოდგენები. ყველასთან მიმართებაში, ვინც სიმართლეს ლაპარაკობს, ყველაზე დიდი პრობლემა ის ხდება საერთოდ მისთვის და მისი რეჟიმისთვის. ამიტომ მნიშვნელობა არ აქვს ამას, ცოტნე გამსახურდია იქნება, დავით ნემსაძე იქნება, სხვა იქნება თუ სხვა იქნება, თუ ის გადავა გარკვეულ ზღვარს, რომელიც ამ ხელისუფლებას და ფილტრავს ჩვეულებრივ მიუდგება ხელისუფლება პავლო ესკობარის მეთოდით რა. განადგურება ტოტალური განადგურება იქნება ეს დაინვალიდების გზით, იქნება ეს მკვლელობის გზით, იქნება ეს პატიმრობის გზით, თუ მნიშვნელობა არ აქვს ამას რითი იქნება. თავარია მიზანი იყოს მიღწეული. შედეგი უნდა დაიდოს ბიძინა ივანიშვილის ბინძურ სანაგვეზე. აი ეს არის სიმართლე. სიმართლე. და თუ არ გინდა და ახლა ეს სიმართლე აღიქვათ, მაშინ მოусმინეთ იაგო ხვიჩიას და იყლაპეთ ეს სიცრუე და ეს სისაზიზღე რაღაცა და ჯერ ერთი რომელი ჯარის იმ რეფორმაზე ლაპარაკობს, იაგო ხვიჩია ჯარში უმსახურია, ნეომარია, სამხედრო სავალდებულო სამსახური გაუვლია, მართლა ამ სახელმწიფოს მოუტყან დედისტრაგი რო, აი ესე ყავთ დაყოფილი საზოგადოება, ალასანიაშვილი აქეთ, იაგო ხვიჩია იქეთ, ბერა ივანიშვილი აქეთ, გომილაურიშვილი იქეთ, სესიაშვილიშვილი იქეთ, ლელაჩკოვანიშვილი აქეთ, ეს ელიტარული ბოზები ბიჭო. არავინ არ მიდიოდა სამხედრო სავალდებულო სამსახურში, ალასანიამ გაუშვა ბოლოს მისი შვილი, ვითომ იქ რაღაცა კაპანაძის ნიფხავში გაატარა მთელი ეს პერიოდი, რომ თითქოს იქ სავალდებულო მოიხადა, ამის პროჭმანდალადე და მოუტყა რა, მისი ცოლი მინეც რო აკეთებ, მისი ცოლის და მინეც რო აკეთებ და საგარეო საქმეთა სამინისტროში, ეს მორალი ხართ თქვენ, ეს ადამიანები ხართ თქვენ, თქვენი დედა და მოუტყა და თქვენ უნდა ილაპარაკოთ სახელმწიფოში რაღაცა სერიოზულზე და იმაზე და იმაზე და იმაზე. წესიერ ქვეყანაში, წესიერ ქვეყანაში, ხო? სამხედრო სავალდებულო სამსახური ჩვეულებრივ ხდება სოციალურ ფენებს შორის ეგრეთ წოდებული ლიფტი. კი, ხდება. იმიტომ რომ აი ამ სამსახურში დიდრის და ღარიბის შვილი, შეიძლება მინისტრის და სოფელში მყოფი გლეხის შვილი ერთ ყაზარმაში, ერთ სოციალურ გარემოში აღმოჩნდნენ. და ჩვეულებრივ ხო ეს იწვევს ურთიერთობას, ეს საზოგადოებას ამყარებს. მაგრამ თუ როგორ შეიძლება ჯარში წავიდეს მინისტრის შვილი? აგერ ახლა უშინ წინ მინისტრატროვიჩნა ის გამოსირებული რაღაცა ივანიშვილის პლასტიკური ბარათების მიბეჭდა, ისე იცვლებიან ეგენი და ისე მიდიან როგორც ივანიშვილის ტუალეტის ქაღალდები რა, გვარსაც კი ვერ დაიმახსოვს, გვარსაც კი ვერ ჯუანშერა ვიღაც გამოყლებული ჯუანშერა რო ყავდა, 9 შვილი თუ 8 შვილი ყავდა და ერთი იყო ჯარში ნამყოფი და თავდაცვის მინისტრი იყო ამერიკაში. ახლა ვიღაცა ჩიკოვანი მოვიდა, ალასანიას ტრაქში ნამყოფი როჟა. ხო და ჩვეულებრივ ალბათ არც მისი შვილები არ არიან ჯარში ნამყოფი და არ ჩაფლიან ამას აუცილებლად, იმიტომ რომ რა ხდება, იცი, ხელისუფლების შემადგენლობა როგორ კომპლექტდება. აი შეხედა მოვიდა ხო ძალაუფლებაში. თუ როგორ მოვიდა ძალაუფლებაში, მახინაციით, გადატრიალებით, მამაძაღლობით, ფული პოლიტიკაში კიდე ცალკე პრობლემა, ამაზე ცალკე ვილაპარაკებ. მოვიდა დაჯდა იქ, დაიწყო მახინაციების კეთება და რა ქნა საზოგადოება არ იცნობს იმ ადამიანებს, ვისაც ესენი თანამდებობაზე ნიშნავენ, იმიტომ რომ ესენი ხო არ წამოსულან საზოგადოებრივი ცნობიერებიდან. ეგენი ჩვენ ამათო ხალხს მოპარეს ძალაუფლება რა. და ნუ ნიშნავს მე რეგერ ალესანიას გუნჩი ერთი გამოსირებული ყავდა ვიღაც რომელიღაცა სახელმწიფოზე მუშაობს, იცის თან იცის, რომელიც სახელმწიფოს ბოზია რა. აგერ ხიდაშას ვიღაცა ყავდა დაქვემდებარებაში, ის იცის, რომელიც სახელმწიფოს ბოზია რა. ამიტომ აი სტრუქტურაში იმის ბოზი დასვა, ამ სტრუქტურაში ამის ბოზი დასვა, იმ სტრუქტურაში იმის ჩათლახი დასვა და საბოლოო ჯამში შეკრა რაღაცა ეგრეთ წოდებული ილუზია, რომ ყველა სახელმწიფოს კონდეს თავის ინტერესი საქართველოს სხვადასხვა ძალოვან უწყებებში და ჩერეს ამ ნაბოზრებით ლაპარაკობს ამ სახელმწიფოებთან. აი ეს არის პრობლემა. და ეს როგორი პრობლემა არის? ისეთი პრობლემა კი არ არის, რომ ამის შესახებ შეიძლება უბრალოდ კაცმა დაფიქრდე. არა, წესიერ სახელმწიფოში ასეთი ხალხი მინისტრებად, მინისტრის მოადგილეებად, უშიშროების თანამშრომლებად და სამხედროებად კი არა. ციხეში იქნებოდნენ ჩვეულებრივ განწესებული სამშობლო ზღალატისთვის. და ჩვეულებრივ ხა იაგო ხვიჩია, რომელიც არის წერი ჩვენი საზოგადოების, ჩვენი ახალგაზრდობის, ჩვენი ცნობიერების, ამას დემოკრატიით ვერ შეფუთავ.
ამას ჩვეულებრივ რაღაცა შირმას ვერ მოახვალ თავზე და ვერ იტყვი რა ეს პოლიტიკოსია რა არ არის პოლიტიკოს ჩვეულებრივ ჩათლახია რა წერია საზოგადოების ძირგამომთხრელი საქმიანობით არის დაკავებული მაგრამ სახელმწიფო არ ვარდა რომ პასუხი გასცეს პასუხი რომ გასცეს ესეთი სახელმწიფო ქართული სახელმწიფო არ არის ბატონებო არის იაგო ხუჩიას დამთირავებელი ძალა ხელისუფლებაში დღეს რომ დაჭირდება საპატრიარქოს მიჩმორება მისცემს უშიშროება დავალებას მოუგვარებს საქმეს დაუსვამს წამალაიზეს წამალაიზე ილაპარაკებს სიმართლეს მაგაზე და მერე ვიღაცა საპატრიარქოში გააკეთებს ზარს და ეტყვის ხე დაუდგე პროჯექტო თქვენ ხო არ დაგავიზღავთ ვინ იღავით ამიტომ თქვენ ჩუმად იღავით მაგ კარგ ჯამთ კარგ სვამთ კაი მანქანები დადიხართ საყვარლები ნარკოტიკის გულისთვის არ გიჭერთ ციანიდი იცოცხლე თქვენი გამოგონილია ამიტომ რა არ გაკმაყოფილებთ აი ესე შეკითხებს დასვამს მე რა ისინი ყანდურები ხო გადაიხედავენ აქეთ გვერდზე გადმოიხედავენ აქეთ გვერდზე შეხედავენ სახელმწიფოს რა ძალაუფლება გააჩნია გინდა სამართლებრივი გინდა მორალური გინდა პოლიტიკური და ასე ხდება ერთმანეთის მიჩმორება. იქიდან თუ ვიღაცა ბიტი აღმოჩნდა, კიდე მეუფეებად როყავთ ავტომატჩიკები, დაყენებულები, ისინი იტყვიან, რომ აი შენ ამას გიზამ, შენ იმას გიზამ, შენ ამას გიზამ. აი ასე იმართება საქართველოს და საქართველოს საზოგადოებრივი ცხობა. სამწუხაროა ეს. სამწუხაროა ასეთი ქვეყანა არ აღშენდება. კრილოვს აქ ერთი თორწდები კრილოვის არის, ხო? ესა ლებეჩუკაი რა კარგი ჩემ ბავშვობაში გვასწავლიდნენ ამას. გვასწავლიდნენ ამას იგავარაკია, იმიტომ გვასწავლიდნენ, რომ საერთო აზრი ყოფილიყო რა პრეამბულა ესეთია, რომ აი ეს ცხოველები იმას წევენ და ვერ გამოაქვთ, იმიტომ ყველა სხვადასხვა მიმართულებით მიდის. და შედეგი არ დადგა რა. და ბოლოში ასეთი ისა გადაწყვეტილება მიღებული წერას, რომ когда утовар шахсагласия нет на лади хтела не пойдёт. და ძალიან მარტივად ვიტყვი ეს დედანში ასია და მითოფქვი რომ შესაძაც მეგობრებს შორის თანხმობა არ არის საქმე სამზეოზე არ გამოვა და როგორ გამოვა როცა თავდაცვის მინისტრი სამგეუბერავს შინაგან საქმეთა მინისტრი სამგეუბერავს ეკონომიკის მინისტრი სამგეუბერავს ივანიშვილი კიდე სამგეუბერავს პრეზიდენტი კიდე ის სამკე მოცემულობა ის ტრაქშიზის და არ გავს ეს კრილოვისი გავარაქს ხუჩია ზენით რო კომპრომეტირდება ჩვენი ქვეყნის საპატრიარქო მე ეკლესიას არ ვეხები ეკლესია არის უფლის იმყოფება ის ზეცაში ჩვენ გვაქვს ტაძარი და ეს ტაძარი ამ ნაზირლების წყალობით უამრავჯერ არის შებილწული და წაბილწული და თავზე გადავიდი იმაზე არის არაფერს არ ვილაპარაკებ ვიღაცა პეტრე კონხი როყავთ ეკლესიაში თვითონ საპატრიარქოში არის ძალიან სერიოზული ბრძოლები სარწმუნოებაში ძალაუფლების განანაწილებისთვის ხო იქაც ტრიალებს უშიშროება შიგნიდან იმიტომ რომ არის მცდელობა გაიყოს საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესია როგორც საბერძნეთში არის დაყოფილი 3-4 და ძალიან ბევრი მცდელობა რომ ამ მიმართულებით მოხდეს უფრო პროტესტანტული მიდგომები მიდის ხო და ამას რა თქმა უნდა საზოგადოების ფართო მასებს ამაზე არა ცნობა არ შეიძლება გქონდეთ ამაზე ცნობა იმიტომ რომ არ არის სწორად ინფორმირებული რა არ არის სწორად ინფორმირებულები და აი ესეთმა ტიპებმა სხვადასხვა რაც ილაპარაკა წამალაიზე იმის ეთერში მაგრამ მოგლად გახდო მას ვარაფერი არ უნდა დავა ამას იმას ასწავლინდიო და რაღაცას დაამთავრებია და იცით როგორ იყო აი როგორ მხდებოდა გულზე როგორც ესე იგი ჯარში კეთდებოდა ეს კეთდებოდა რა ისე ხდებოდა თურმე ეკლესიაშიც რა ჯარში ყველაფერი რო ქონოდა ამათი გაწკიპინებული ისინი რო იცარებოდა რა ბიოგრაფიები ხო ნებრძოლისული არ ქონდათ რა რომელსაც თავმდებობაზე ნიშნავდნენ ბატალიონის მეტაურად ბრიგადის მეტაურად რომელსაც გენერლის წოდებას აძლევდნენ და ასე შემდეგ ეკლესიაში ანუ საპატრიარქოში ხო ინიშნებოდნენ ხალხი მოგლებად იკურთხებოდნენ მოგლებად ყველაფერი კონდათ სულში სარწმუნოების გარდა აი ეს არის პრობლემა ეს არის პრობლემა ადამიანის მოწოდება და ადამიანის ინტერესი იყო რადიკალურად განსხვავებული ერთმანეთისგან ეს არის პრობლემა მე ვფიქრობ რომ ულახტელად გეუბნებით რა მე ვფიქრობ რომ თუ ჩვენ უახლოეს მომავალში აი ამ ყველაფერს
არ მოუღეთ ბოლო. თუ ჩვენ ეს უბედურება არ დავასრულეთ ბრუტალურად, შანსი არ აგვაქვს, შანსი არ აგვაქვს, ჩვენ არ აგვაქვს როგორც ერს რომ გავაგრძელოთ ცხოვრება. პრობლემა არ არის კიდევ ერთხელ ეუბნები დიაგო ხვიჩიაში, არ არის ხალხო პრობლემა. პრობლემა არის საზოგადოებაში. საზოგადოება შეუძლია ეს თამაში მიიღოს ყოველდღიურობად. წესიერ ყოველდღიურობად შეუძლია ეს ყველაფერი მიიღოს. თორე ნებისმიერ წარმატებულ ქვეყანაში თო სადაც პოლიტიკოსი იმას იტყვის, რომ იცით რა, მე სასამართლოს იმ მოტივით ავარიდებ თავს, რომ მე მაგას ფიზიკურად გაუსწორდი. ის იმ მეორე დღიდან პოლიტიკას ვერ გააკეთებს. და პოლიტიკა კეთდება როგორც სკამი. ჩაულებრივ, როგორც სკამი ისე კეთდება. ოღონ უნდა იყოს კარგი ხელოსანი, რომ კარგი სკამი გააკეთოს და არის ახლა იაგო ხვიჩია პოლიტიკოსი? ბიზინა ივანიშვილის ტაკოში მაცხოვრებელი როჟა? მოღალატე საკუთარი წარმომშობი ნაცმოძრაობის რა. მოღალატეს ქვია მოღალატე იუდა. ჩაულებრივ იუდა. გამოიყინა ივანიშვილმა აგინებია სააკაშვილი, აგინებია ის, აგინებია ის. ტიპი არის რომელიც ჩაულებრივ ნეგატივს აშუქებს. მისი თავარი მოტივი არის გამოვიდეს გააშუქოს ნეგატივი. ამ კაციდან ინიციატივა რამის გაკეთებაზე, რამის წინსვლაზე არასოდეს არ წამოსულა და არ წამოვა. მისი ინტერესი არის დაშალოს სახელმწიფოს ინსტიტუტები და ძლიერება. დაშალოს ჯარი, დაშალოს პოლიცია, დაშალოს საზოგადოება, დაშალოს საპატრიარქო. ეს ემსახურება ამ საქმეს. ეს ემსახურება ამ საქმეს. და უშიშროების სამსახურები, რომლებსაც აქტ პირდაპირ ვალდებულება აკვეთონ მისი აქცია ქართული ერის და საზოგადოების წინამე პირიქით ხელს უწყობს მას ამ საქმიანობაში. მას აძლევს პრიორიტეტს ამ და ერთხელ ცდომაზე შეხოთაშორის იმას ვერ ვიტყვი რომ რასაც ამბობს 100% წვილია. იაგო ხუჩიას აქვს ყოლის ნიჭი იმისთვის რომ ადრე ნაციონალურ მოძრაობას დაქვემდებარებული კონსპირანტი ბოზები როგორც არის მაგათა ჩაჩიბაია გენერალი რო გახადეს ესენი ახლა სამღვდელოებაში ვისაც ეხება, ნუ იცის რა, რადონის შეცოდებებში არიან შესული და რადონის დაშორებული არიან რა, საქმიანობას, ხო? და მაგაცე ლაპარაკობს. და როცა იცის ვიზე ლაპარაკობს, ხო? ყოველთვის აქვს მას დიდი ფორა. ახლა ვიღაც რუსი მიწერს, რომ შენო ქართველი ხარო? ნუ რა უნდა რა პასუხი უნდა დავწე რა. თელი უბედურება რა არის, იცი? ეს ხალხი თვითონ ვინც ამას აკეთებს, ქართველი არ არის. ისინი არ არის ჭეშმარიტი ქართველები, ესენი არიან გვარდგადაკეთებული ნაბოზრები რა. მე არავის არ ვეხები, არავის შეურაცხყოფ არ მინდა მივაყენო, მაგრამ უმრავლეს შემთხვევაში ესენი არიან სომხები, ან არიან აზერბაიჯანელები, ან არიან სხვა კონფესიის წარმომადგენლები, კიდევ ერთხელ ვიტყვი გულახდილად, რომ მე არა ვარ წინააღმდეგი არც ერთი ეროვნების რა. არც ერთი ეროვნების და არც იმის წინააღმდეგი არა ვარ, რომ საქართველოს საპარლამენტო ცხოვრებაში ამ ადამიანებმა, რომელიც ჩვენი საზოგადოების წევრი არიან, ჰყავდეთ თავიანთი წარმომადგენელი და რა თქმა უნდა დაიცვან ინტერესები, გინდა თავისი საზოგადოების, გინდა თავისი რელიგიური და ასე შემდეგ, მაგრამ როდესაც ეს ადამიანები აკეთებენ სიყალბეს და სხვისი სახელით, სხვისი გვარით ცდილობენ არა ქართული საქმის გაკეთებას, მათ შორის მეორე ქართულადაც კი ვერ ლაპარაკობს, ხო? ნუ ახლა ამაზე ცოტა არ იყოს მაგ, ცოტა ბრუტალური შეხედულებები მაქვს რა. ჩემო კარგებო, ამის მაგალითია ის, რომ როდესაც ესეთი თამაშები მიდის საზოგადოების წინახაზზე, აუცილებლად რაღაცა ფუშდება უკანახაზზე. აი მაგალითად რა ფუშდება უკანახაზზე, ხო? ივანიშვილის არიერგარდში მყოფი ნარკომანი ლაპარაკი მაქვს დიავოლსკიზე, ალბათ ამას არც უნდა დამალო, რომ ეს არ არის ქართველი. ლაპარაკობს ხიდაშელთან, ამის დედაშევეცი, მე ამ ხიდაშელთან ერთისის დედა მოტყანი, თინა ხიდაშელისის და მისი მოგვარისიც. ეგ რუსეთის ფედერაციის ემისრად რო დგას და ერთმანეთში აქვს დიალოგი, შეხვედრები, ურთიერთობა და სიყვარული. ახლა დიავოლსკი ყოფილი პუტჩისტი, ყოფილი ნაბოზვარი, შევარდნაძის ტრაგნახოცი როჟა არის და პლუს ამას თავისი დოზა გერაინის ახლში მიდის, როცა ჭირდება და ასე შემდეგ. ეგ ახლა ყველამ კარგად იცის, ვინც ალოვანი უცხების წარმომადგენელია, ვინც ადვოკატოს სფეროში მოღვაწეობს, ვინც ახლო არის იმ პოლიტიკურ ფაფასთან, რაც იხარშება საქართველოში. ყველამ იცის, ჩვეულებრივ როგორი პოლიტიკური ბარონიც არის გიაულსკი რა.
ხო და ამ გია ვოლსკი აი ამ ადუღებულ პერიოდში რა, როდესაც კუჩი ამ დააბატკუნეს იქ, როდესაც კუჩი გამოდის და საზოგადოებას ტვინს ურევს, ხო? აგია გია ვოლსკი გამოდის, გია ვოლსკი და ლაპარაკობს გია ვოლსკი. გია ვოლსკი ლაპარაკობს ჩვეულებრივ, თუ როგორ უნდა მოხდეს საქართველოში კონფედერაციის შექმნა. ანუ რა უნდა მოხდეს, იცით? როგორ უნდა გაკეთდეს საქართველო კონფედერაციულ სახელმწიფოდ აფხაზეთთან და სამხრეთ ოსეთთან? აი ზუსტად ამ სიტყვებით მე მივიჩნევ, რომ ეგ არის სერიოზული პრობლემა. და ამას ჭირდება სერიოზული ყურადღება. კარგი, შემოკარგებო, მე ახლა ამ საუბარს დავასრულებ რა. მაგრამ უახლოეს დღეებში აუცილებლად გავაკეთებ ფართო განხილვას ამ საკითხზე, რომ ყველა მიცოდეს რა. ყველა მიცოდეს თუ რა ხდება რეალობაში ქვეყანაში რა. მე ყოველთვის ვიქნები იმის გამჟღერებელი, თუ რას ატარებენ ეს საზიზღარი ადამიანები და მე თავს იმართლებენ, რომ ეს ასე არ ხდება და ის ასე არ ხდება. ერთ პატარა რაღაცას ვიტყვი რა, აგერ რასთან მოგვაქვს საქმე რა. ეხა აფხაზეთი და ცხინვალის ეგრეთ წოდებული რეჟიმი, რომელიც ცდილობს საქართველოსთან შექმნას კონფედერაცია, ამას აქვს ჩვეულებრივ თავისებური პოლიტიკური შტრიხები აქვს. თუ ოდესმე საქართველომ დაუშვა ამათთან აღიარებულ კონფედერაციაში შესვლა, როგორც არის თქვა საქართველოს როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოდან, აფხაზეთის როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოდან, ფთთვეშმაკს იქეთ ცხინვალის რეჟიმის სახელმწიფოს ეგრეთ წოდებული გაერთიანება და გარკვეული დროით ერთი გოლგის ქვეშ მოთავსება როგორც სახელმწიფოსი, თუ ესეთი რაღაცა მოხდა და შემდეგ რა თქმა უნდა მიიღეს იმის გადაწყვეტილება, რომ ერთმანეთიდან გავიდნენ, დაიშალონ სახელმწიფოები, მერე საქართველოს არ ექნება არანაირი პრეტენზია აი ამათი ეგრეთ წოდებული სახელმწიფოები გამოაცხადონ დე-ფაქტო სახელმწიფოებად. აი რა უკლაში შედის დღეს საქართველო და როგორი თამაშების მსხვერპლი ხდებით ჩვენ, ვიღაცა გია ვოლსკის და ვიღაცა აი ამ პატარა ნაძირლების და ნაბიჭვრების დახმარებით და საზოგადოება უყურებს საპატრიარქოს ბრძოლებს, აგერ იაგო ხუშიას მასხარულ დამოკიდებულებას, კანონის აგდებას, ჩაძაღლებას, ჩამახინჯებას და ჩვენ ვაგებთ ომს, საქართველო ვაგებთ ცდილობაა იმისი, რომ საბოლოოდ პოლიტიკურად და დიპლომატიურად ჩვენ დავკარგოთ ჩვენი ქვეყანა ილუზიური გაერთიანების საფუძველზე. ახლა რატო ხდება ეს ყველაფერი რა? ეს რატო არიან ესენი ასე მაინდამაინც აჟიტირებულები? აი გია ვოლსკი რატო არის, ხიდაშელს რატო ხდება, რატო არის ესეთი ფარული მომლაპარაკებები საქართველოს ზურს უკან, საზოგადოების ზურს უკან? იმიტომ რომ ნუ ამათ აქვს ფინანსური დაინტერესება და ლაპარაკია რა. ნუ თუ ესეთი თემა მოხდა, თუ ესეთი ეკონომიკური რაღაცა მიმოხრები დაიწყო, შენ ეს წილი გექნება, იმას ის წილი ექნება. გულახდილად გეტყვით რა, მე არა ვარ წინააღმდეგი, რომ თუნდაც აფხაზეთში, თუნდაც ცხინვალში მოხდეს რა, ჩვენი ურთიერთობების აღდგენა მოხდეს, ჩვენი მიმოსვლა მოხდეს ეკონომიკური, საზოგადოების ურთიერთობა მოხდეს, თუნდაც პირველ ეტაპზე დაიწყოს ეს. მე ამის წინააღმდეგი არა ვარ, მაგრამ როდესაც ეს ყველაფერი ანგარებით ხდება, როდესაც ეს ყველაფერი მართულია, როდესაც ამ ყველაფერში თავიდანვე არ არის ერის და საზოგადოების ინტერესი და არის ოლიგარქიული მმართველების, მეგობრების, ახლობლების, ამ დაჯგუფებათა წარმომადგენლების ეკონომიკური კეთილდღეობის ინტერესი, ხო? მე ამას გავიმიჯნები ყოველთვის და ყოველთვის ვიტყვი იმას, რომ ეს არ მოუტანს ერს და საზოგადოებას კეთილდღეობას, ეს ჩვენ რაღაცნაირად არ გვაგვაუმჯობესებს. არა, ეს მიგვიყვანს სერიოზულ თხრილთან, ესეთი არაგამჭირვალე მიდგომები, ესეთი სიბნელე ჩვენ საბოლოოდ გამოგვითხრეს ძირს და საბოლოოდ მიგვიყვანს ჩვენ იმ დილემასთან,
რომლითაც მე ვერასოდეს ჩვენ შვილებს თვალებში აღარ ჩავხედავთ, გარკვეული შანსი არის რა, გარკვეული რაღაცნაირად ის კიდე არის, რომ დროთა განმავლობაში ჩვენ კიდე გამოვთქვათ პრეტენზია, რა თქმა უნდა, საერთაშორისო პოლიგონზე, რომ ამ ტერიტორიასთან მიმართებაში, მით უმეტეს ახლა როცა მძიმე ვითარება უკრაინაში, როდესაც რუსეთი ესე აწარმოებს ღია საბრძოლო მოქმედებებს, კიდე შეგვიძლია რა, გარკვეული პოლიტიკა ეს არის, ხო, პოლიტიკა არის დროსადაც სივრცეში განხორციელებული ქმედება და დელეგირებული მსვლელობები, ხო? კიდე შეგვიძლია ამ ყველაფრიდან რაღაცა მივიღოთ ალბათ, მაგრამ თუ ასე გაგრძელდა მოვლენები, თუ ამ მოვლენებმა ჩვენ მიგვიყვანა იმ მდგომარეობამდე, რომ შევედით ამ თამაში, იურიდიული დოკუმენტი შეიქმნა საქართველოს ინტერესების საფრთხე ეროვნულ საფრთხეებთან მიმართებაში ილუზიური ფანტომის ქვეშ, როგორც გითხარით რა, თითქოს დღეს ვერთიანდებით და ხვალვიშლებით იმის უფლებით, რომ ნებისმიერ სახელმწიფოს შეუძლია მსოფლიო აღიარებით აღიარების ქვეშ იცხოვრონ, ხო? ეს ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ მოგწოს და დაგვამარცხებს რა. ერთი ბატონს უპასუხებ, აქ წავიკითხავ. ბატონი სვამს აგარ შეკითხვას, რომ როგორ ფიქრობთ თქვენ, რომ ამ ყველაფრის მიუხედავად ქართველი ერი რომ არსებობს, ესო რისი დამსახურება? ჩვენ ეს ინერციით ხდება, უნახტილად გეტყვით, აქამდე ისტორიულად როგორ მოვედით, ხო? ეგ იყო ღმერთის დამსახურება, იმიტომ რომ საქართველოს უდგა ისეთი დღეები, რომ ნამდვილად შეიძლება ყოფილიყავით და არ ყოფილიყავით, მაგრამ ამ კონკრეტულ სიტუაციაში ჩვენი დამოკიდებულება, ჩვენი სახელმწიფოებრიობა, ეს ყველაფერი ხდება ინერციით. ჩვენი ბიუჯეტი ჩვეულებრივ მიმულია დიდი გეოპოლიტიკური სახელმწიფოების საგარეო დაზვერვის იმაზე, რა ქვია, ბიუროზე. აბა როგორ გონია თქვენ ახლა ამგენმა თავისით მოახდინეს ამ ეკონომიკური ზონის დაკავება და თქვენ როგორ გონიათ დღეს ახლა თურქეთს რომ მოუნდეს საქართველოში ვერ შექმნის პროდუქტულ კრიზისს? მე ბიოლოგიურ კრიზისი არ ამაქ ლაბარაკი. ჩვეულებრივ განახორციელებს, აი მაგალითად რო არ შეუშვას ჩვენი მოქალაქეები იქ სამუშაოთ, ეგ უკვე პრობლემას გამოიწვევს. მარტო თურქეთის მიმართულებით რო ვილაპარაკოთ და იმაზე რო ვილაპარაკოთ, რო შეწყვეტოს პროდუქტის მოწოდება და როგორ პროდუქტს უაწოდებს, კიდე ეს ცალკე პრობლემა არის რა, ის რას გამოიწვევს. ეს ყველაფერი მათემატიკურ ფორმულებშია დაწვრილი მაგათ უნივერსიტეტებს და მაგათ სახელმწიფოებს და მარტო თურქეთს კი არა, ეგეთ რუსეთს და ყველჯერად ვიჯო ქვეყანას ჩვენ სახელმწიფოს სომხეთთან მიმართებაში ვერ გაუტარებია პოლიტიკა. ჩვეულებრივ პოლიტიკა ვერ გაუტარებია ქვეყანაში სახელმწიფოებრივი სომხეთთან, რომელიც გაეროში გამოდის ყოველთვის საქართველოს ტერიტორიული მშიანობის წინააღმდეგ. ხმას არაძლევს აფხაზეთში ქართველი ტერიტორიების დაბრუნებას. სომხეთი, რომელიც თავიდან ბოლომდე სასურსათო გეოპოლიტიკური, გეოსტრატეგიული და ამ ტრასებით დამოკიდებულია საქართველოს ცენტრალურ იმაზე, მაგისტრალს. და ამ ხელისუფლებას ეს ვერ გამოუყენებია იმისთვის, რომ კავკასიაში აგერ საკუთარი ინტერესები დაიცვას. ნაცვლად ამისა აკეთებს რას, იცით? თამაშობს ალიევსა და იმის რეჟიმ შორის და ხანიგ დარბის და ხან სომხეთში ჩადის და ხან რაღაცა მარაზმს აკეთებს და თვითონ მედიატორის როლს თამაშობდა კაცი, რომელსაც 1 საათი იმის უფლება არ ჰქონდა ღარიბაშვილს მიეღო, ხან პრემიერ მინისტრი იქნებოდა თუ არა, ამ გადაწყვეტილებას ვერ იღებდა. ეს არის რეალობა. ახლა როგორც გინდათ ისე იმასკენით ჩათვალეთ ეს ყველაფერი, რა აბსოლუტურად მიუღებელია, როდესაც აი ესეთ პოლიტიკურ მართლობაში იმყოფები რა. აკრე კალბატონი მოგვიყევი ოსეთის ომის ისტორია, ოსეთის არა გენაცვალე რა, ოსეთის არა. ჯერ ერთი პირ და პირო გითხრათ, არ შეიძლება ფიგურული წინადადებათა წყობა გაიღო, ესე გაიგო პირდა და მერე სომხეთს რას ერჩიო რა. აი ნახეთ ისუდით, მოგესალმებით. პირველ რიგში ჩემგან თუ გინდა რომ გაიგო ამ ომის ისტორია, ეს უკვე პრობლემაა ქალბატონო ანანო, იმიტომ რომ
ალბათ თქვენ იმ ასაკში უნდა გძანდებოდეთ, რომ საკუთარი ქვეყნის ისტორია მითუმეტეს უახლესი უნდა იცოდეთ. მე დღეს აქ ისტორიის გაკვეთის არ ვატარებ, მაგრამ ის, რომ საქართველომ დაკარგა ეს ორი ტერიტორია, აფხაზეთის და სამაჩაბლოს, ეს იყო არასწორი პოლიტიკის შედეგი. კიდე ერთხელ გეუბნებით რა. ერთადერთი რაღაცა იმ წამალაიძემს სწორად თქვა, იქ იყო კაციო, რომელიც ლაპარაკობდა იმპერია ინგრევა და ნანგრევებში მომყვებითო რა. აი წარმოუდგენელია ახალგაზრდა სახელმწიფოს ქონოდა იმის გააზრების უნარი, რომ სწორი საგარეო პოლიტიკა თავის დროზე დაეგა, ვინც ცადა ზვიად გამსახურდია, მის კაცი მოკლეს. ხო და როდესაც არ არსებულმა სახელმწიფომ საქართველო პირდაპირ გეუბნებით ა ამას შევარდნაძის ეგრეთ წოდებული მართველობით დაიწყო ტრაკის თამაში, რუსეთის ფედერაციამ განახორციელა ეს აქტი, ჩადებული ნაღმები სამაჩაბლოსა და აფხაზეთში. აი ეს იყო რეალობა. ეს იყო რეალობა. და გამოიყენა ამაში საქართველოს მოსახლეობის ემოციები. და წარმოუდგენელი იყო ამაში ჩვენი გამარჯვება. ძალიან მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ დანარჩენი ყველაფერი იყო манипуляция. და манипуляციას აღუბებდა რუსეთის ფედერაცია და ქონდა მას ამისი გეოპოლიტიკური შესაძლებლობები. აი მაგალითად ძალიან მარტივად გეტყვით ახლა აგერ რა. ყარაბახის კონფლიქტის ისაიღეთ რა. ეს ხო არ ხდებოდა 90-იან წლებში და უფრო ქვევით. სადამდე ჭირდებოდა რუსეთის ფედერაციას ეს ყველაფერი გეოპოლიტიკურად მართა სომხეთის სასარგებლოდ, მაგრამ როგორც კი დაიწყო დიდი გეოპოლიტიკური ცვლილებები და რა თქმა უნდა თავის საბრძოლო პროცესები გაშალა უკრაინაში, იმის გამო რომ უკრაინის მხარდამჭერად გაეთიშა თურქეთი, ჩვეულებრივ მისცა აზერბაიჯანს პრიორიტეტი ყარაბაღში. აი როგორ მოქმედებს ეს ყველაფერი ახლა. თუ თქვენ არ იცით, რომ აზერბაიჯანი და თურქეთი ახლშირად ერთ სახელმწიფოს უწოდებენ ორერში რა. ეს რელიგია ერთი, მიმართულება ერთი, გენეტიკური კოდი ერთი და გეოპოლიტიკური ინტერესიც ერთი, რა თქმა უნდა, ხო? აი ასე იქცევა რუსეთი. რუსეთს საკმაოდ ძლიერი საგარეო დაზვერვის და გეოპოლიტიკის გამოცდილება გააჩნია. ეს არის სამართალმემკვიდრე იმ დიდი გეოპოლიტიკური დერჟავის, რომელსაც ერქვა საბჭოთა კავშირი და ახლა პატარა საქართველო თავისი როგორ გითხრა რა და ვარქვა შევარდნაძის ხელისუფლებას, მერე სააკაშვილის ხელისუფლებას, ანტონა ძივანიშვილის ხელისუფლებას რა. ერთადერთი კაცი, ვინც იყო იქ ზუსტად გამსახურდია და ყოველას ახსოვს მისი წარმოებული პოლიტიკა, როგორ შეუსრულა იქ ბორის ელცის თავის დროს. როგორ ჩამოიყვანა, როგორ ამე არ მინდა ყველაფერს ამ ბლოკში მოყოლა, მაგრამ უნდა იცნობდე შენი ქვეყნის ისტორიას, რომ ამ ყველაფერზე ილაპარაკო რა. ეგ არის სიმართლე. ხო და ნუ ეს ადამიანი მოცილებული იქნა მართველობიდან 6 თვე არაცადეს ხელისუფლებაში ყოფნა და მე სულ საქართველოს ხელისუფლებები იცვლება, რა თქმა უნდა, არაქართული ინტერესით, არასაქართველოდან, არაქართული ერის და მისი საზოგადოების გავლით ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ასე ხდება ყოველთვის. და ახლა დღესაც ანალოგიური იქნება, მაგრამ იმიტომ რომ ილუზიური მშვიდობაა ქვეყანაში და არსებობს ბევრი ეგოხუჩიები, ბევრი ხანდურები, ბევრი ვოლსკები არსებობს ქვეყანაში, ბევრი გუბაზები არსებობს, ბევრი ეკაბესელი ბოსელიები არსებობს და არსებობს საზოგადოება, რომელიც პოლიტიკურად დეაქტიურია. ეს საზოგადოება არაა მიმართული საკუთარი ინტერესების დაცვისთვის, არ არის განაცლება, არ არის ქვეყანაში. ყველას დიდი ბომბი ჩადებული არის იმაში, რომ სახელმწიფომ არ აღზარდოს მოქალაქე, რომელსაც ეკნება პასუხისმგებლობის უნარი, თავისუფალი აზროვნების უნარი. წესრიგ სახელმწიფოში ამ მოქალაქეს ამზადებენ ჩვეულებრივ იმისთვის, რომ გადაწყვეტილება მიიღოს, რომ გახდება 18 წლის, რა არის იმისთვის კარგი, რა არის იმისთვის ცუდი, რა არის მისი სახელმწიფოსთვის კარგი, რა არის მისი სახელმწიფოსთვის ცუდი. და ჩვენს ქვეყანაში არიან ადამიანები, რომლებიც ხდებიან პარლამენტის წევრები და ამბობენ, რომ კანონი მათთვის არაფერია და ისინი ფიზიკურ ძალას მიენიჭებენ პრიორიტეტს. და ამას ამბობენ პარლამენტის წევრები, როდესაც მათი შეგნების დონე უნდა იყოს იმხელა, რომ უნდა იცოდეს, რომ ძალის გამოყენების უფლება ესა სახელმწიფო პრიორიტეტი, მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფო პრიორიტეტი და სამართლებრივ სახელმწიფოში ყოველთვის ასე ხორციელდება ეს. და შენ ყავს მოქალაქეები, ახალგაზრდები, რომლებიც გახდებიან სრულწლოვნები და ექნებათ თავისი ხმის ამომრჩევის კონსტიტუციური უფლება და
ამ საზოგადოების იდეალები მერხიდანვე არის სხვა სახელმწიფო სიმაში, რა ქვია, ჩართული და სხვა სახელმწიფოს მიმართულებაზე გადასული და მოწონთ ამერიკაში როგორი ცხოვრება, მოწონთ თურქეთში როგორი ცხოვრება, მოწონთ იტალიაში როგორი ცხოვრება, როგორ წავიდნენ სხვაგან სამუშაოდ ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და პატრიოტიზმის დეფიციტია ქვეყანაში. პატრიოტიზმის დეფიციტია პოლიტიკაში. პატრიოტიზმის დეფიციტია ქართულ სპორტში, სიკაპე რა. ყველა მიმართულებაზე არ უმაგ ფეხბურთი აიღეთ. მაგასე კიდე სამკე გასარჩევი თემაა და სალაპარაკოა ეს ასე რატო არის. პატრიოტიზმის დეფიციტი, ანუ ვინაკეთებს ასეთ იმას, რა ქვია, კაბალას ქართულ ფეხბურთში. იმიტომ რომ გუნდურობის ეს არ შეიქმნა, საერთოდ ერის ფსიქოლოგია, ერთიანობის ფსიქოლოგია, ხო? და გუნდურობის ფსიქოლოგია ძალიან მოქმედებს ქვეყანაში პოლიტიკურ პროცესებში. აი, მოქმედებს, იმიტომ რომ აი ესეთ მდგომარეობაში ვიმყოფებით, ჩვეულებრივ ნარკობარონებს, აი ამ პოლიტიკურ ბარონებს, აი ამ საზღარ ადამიანებს უკავიათ ხელში ყველანაირი ბერკეტი ძალაუფლების და ლაპარაკობენ დღეს ქართული ხალხის სახელით და გეუბნებით მე რეალობას კი მინდა ყველა მანდილოსანს მიულოცო, მათ შორის ვისარგებლო შემთხვევით და 8 მარტიარი და მინდა რომ ყველა მანდილოსანს მიულოცო, მაგრამ ქვეყანაში სადაც 200 ლარია პენსია, 300 ევრო და 200 ევრო უნდა ყოველის ბუკეტებს რო იყიდო რა. ესეთი რაღაცაა, ევროპაში არ ხდება და საქართველოში ასე ხდება. და караკი 20 ლარი ღირს 250 გრამიანი караკი. ქვეყანაში სადაც 200 ლარია პენსია და 100 ლარია იმას ომის მონაწილეს, რომელმაც 20 წელიწადში სამეური ომი გაიარა სახელმწიფო. ბევრი პრობლემებია. და უმთავრესი პრობლემა არის საზოგადოების გათიშულობა და არასწორად აღქმა პოლიტიკური მოვლენების. ეს არის პრობლემა. აი აქ მინდა ყოველთვის დაუბრუნდები, ამას მე ყოველთვის ვილაპარაკებ, ამას ჩემი პრობლემა მდგომარეობს ამ ცოტას იმაში, რომ მე არა მაქვს მეტი დრო, რომ დროულად უპასუხო ყველანაირ ამ მოვლენებს რა. არ ვიცი მე აქ ახლა 1000 პროვოკატორი რაღაცას დაწერს სუსის წარმომადგენელი, მე მაგათ ამოპირებ რაღაცას უპასუხო და არც ამაკ მაგის სურვილი, ყველას თავისი აზრი აქვს, აზრის გამოხატვის უფლება აქვს, მაგრამ ეს რეალობა რაც ჩვენ ქვეყანაშია სამწუხაროდ ეს რეალობა არ იცვლება და რა თქმა უნდა არ შეიცვლება უახლოეს მომავალში. იცით რა მეკურს კიდე აი რაზე გავაკეთებდი აქცენტს და ალბათ გავაკეთებდი ამ აქცენტს ყველაზე მცირედ, როდეს ყველაზე იმათ ყველაზე ხალგასმით გავაკეთებდი რა. იაგო ხვიჩია, როდესაც გამოდის და ლაპარაკობს ქართულ ჯარში სავალდებულო გაწვევების გამოქმებაზე რა. ეს ნაბიჯვარი ერთი არ გამოსულა და აღუთქვია, რომ როცა იყო ის მისიები ავღანეთში, ერაყში, ეს მისიები უნდა შეწყდესო. აი ესეთი კონტინგენტით, როგორც აღარ წარმოგგენილიო, ხო? მაგალითად, ხო, ევროპის წევრი ქვეყანა არის, საბერძნეთი თქვენ იცით, ხო? 7-8 ჯარისკაცი ყავდა გაგზავნილი ერაყში. 7-8 ჯარისკაცი ყავდა გაგზავნილი, რა. ჩვენ 1000-1500 კაცი ამერიკის და გერმანიის მერე ჩვენი კონტინგენტი ეს პატარა ქვეყანა, რომელიც არაფრის წევრი არა ვართ, ვიყავით იქ წასული და მსხვერპლიც რა თქმა უნდა იყო, რა. ერთი არ გამოსულან ესენი და ამათი ტუალეტის პოლიტიკური ძალა და ერთი არ უთქვიათ, რომ ესეთი გაწვევები უნდა გაჩერდეს. რატო? იმიტომ, რომ ავღანეთიდან საქართველოში მოედინებოდა ნარკოტიკი, ეგრეთ წოდებული სუფტა. ხო და ესენი ეს დედამოწყნულები ამ ყველაფრის წილში იყვნენ რა და აი ამ ნარკოტიკების შედეგი, რა თქმა უნდა, აგერ არის საზოგადოების თხოვზე არის იგრძნობა ეს ყველაფერი რეგულარად და რანაირად. მე ახლა ამ ეთერში ამაზე ლაპარაკი არ მსურს. იმიტომ რომ ნუ ამ მოკლე პერიოდში იმავსკენი რა ქვია სერიოზული მხილებები გავაკეთე ამათ ეგრეთ წოდებულ ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით და როგორც უყურებ მე მაგათ პროპაგანდოლებს აეწვათ იქ რაღაცა ნინი ბადურაშვილები რო ყავთ ნარკორეალიზატორები ეგრეთ წოდებულ ფეშენბო მუჯილა ისა კიდე კუკი ფერაზები მეტრაკები რო ყავთ და კიდე ისინი ანრიჯო ხაძეები და აი ეს დროჟებს ტკივათ რა ეგ ყველაფერი რა სერიოზულად ვინც გმნის მე
პოლიტიკას ხელისუფლების, ამათ კი ამათ კიდე ცალკე მოუბრუნდები, ამათ ამაზე კიდე ცალკე ამაზე მოიცლი. მე ამ შემთხვევაში მინდა რომ უბრალოდ ნათელი მომეფინა აი ამ სიმასხარავაზე რაც ხდება, ვინც რევს წყალს და მე ვინც იჭერს ამ ყველაფერში თევს რა. აი ეს მინდოდა მე თქვა, ჩვენ ახლა თქვენ გადაწყვეტეთ, თქვენ შეხედეთ, თქვენ აწონეთ, თქვენ დაწონეთ, თქვენ თვითონ გაანალიზეთ რა თანაგაქვთ საქმე და ნუ გამოიტანოთ რა თქმა უნდა. მე მჯერა რომ თქვენ ყველას გეყოფათ გონება, გამოიტანოთ ამ ყველაფრიდან, ამ რებუსებიდან აზრი, რასაც გეთამაშება თქვენ საქართველოს ხელისუფლება რა. აი მის თქმა მინდოდა სულ გისურვებ წარმატებებს და აუცილებლად იქონიეთ სიფხიზლე, იქონიეთ სიფხიზლე აი ამ უბედურებასთან მიმართებაში.